Dilem şeyde mi sarmı göbreba, moge sarmı bit. Moge sarmı bit oyla, çemi tüp pası bol okur hat. Hom hat kargat oyla. Me ise mi dar orta, ziyanı kava kava et ot tüves, imi doğru. Ama başı bir ara suavi. Ta, arka bu kutu desirdi. Kardonis şeputuaşı sayıtot, upro ditkan sinakteba. Mali yara puçteba da magit o zaman unutun ses. Kardonis şeputebi imaşı ruari meore plasmaşı. Erti de riyak memgoni vada da uçbat puçteba, uçbat. Bevri ağaç sarı da çeneli ra sarı yamaz. Ava duğep. Ha da davliyot ava. Nika gamuk et da şedare bit magram matiya ekhat sudat. Rogor arin. Kargat. Mara matiya sudat ekhat bilego. Ese egi da zana meli. Rogor sudat ekhat zan მოთენჩილი და ის არ არის, მაგრამ ეხლა ამას დააწყებინა ცხიკინი. თუ რა ქვია, აცემინებს სურდუ აქვს. თუ რა ვიცი, ესეთი რაღაცები ნიკას გაუვარა, ეხლა მათ. მე მგონი მეც მქონდა რაღაცა, ცხოვრი ცოტა ისე გრძნობდი, მაგრამ რა ვიცი, ხა ისინი ბავშვები არიან და უფრო მოერიოთ. Mate, mojete dedi. Moita. Modi aba mi esalmiya. Ara, zadi zadi. Zadi, u khasiyetot ari ratmaunda. Piurets ar shechamari, piure. Miutane da ara chota sheuchamia. Datova. Ay seti ambe bir an eriyor lap ho mezali yani xama terotis gamuk etti ba ma sofik sueg mitriyalips el sagarit ki hep seti dike mitxaro qenim tkiwa da el di agarape sagaram bops magari bit ki ambe terotis ho var gamuk etti ba ratkmaund რა თქმა უნდა, სულ მე წვევედრები რომ მეთქი ის არა ქვია, ბავშვები მალე მალე გამომიკეთდნენ რა, ძალიან ნერვიულობ ხოლმე ბავშვები რა ცუდად არიან. მაგრამ აი 39 ქონია სიცხე, 40-მდე და თამაშობს ხოლმე ესეთი ბავშვი არ ვიცი რა. არასოდეს არ მინახია მე მათ რომ რაღაცა ისე გეგინახია, როდესმე არ სიცხეზე ან არ არსებობს. Ara, მადლობა ღმერთს, რომ ადვილად იმაშובה ერთხელ. იმიტომ რომ უკვე 40-ზე ის იყო მაღალი და სასწრაფოს გამოუძახეთ გია, მგონი ხო? ძალიან მაღალი ქონდა უკვე ძალიან, მაგრამ ინერვიული აღარ მიცოდი რა გამეკეთებინა და ძალიან ძნელია ბავშვები, ვაიმე, მარტო ბავშვები არ გახდნენ. ცუდად მეტი არაფერი არ მინდა რა. ეს არის ჩემი სისუსტე, რომელიც ორებს შემომაკრინებს ხოლმე ეგრევე. ეს პეჩენიები ვიკიდე გუშინ და ესეც. ანუ ესეთი, ესეთი. ეს შოკოლადიანი, ეს ჩოულებრივი და ის რა არის? პიკნიკ, პიკნიკ. ეს არ ამომივიდეს, ყავა. მივაქციოთ ყურადღება. ვაძრატო თუ თუ ზეს საწო. ზი არის და არ მომიდის. თანა. სხვა შეიძლება. არ მომიდის. ო, მარა ხა ჩერა. ჯერ ადრე გადავა.
ესეთი ამბებია ჩემსკენ, ანუ მიკას ჰქონდა სამი დღე რა. მათ ესა თვალზე და გაუკეთეს. შიშხინებს ხმატია აქ, მერე რა. ვირუსების პერიოდი მოკლედ რა ვიცი რა, ანუ კომალე დამთავრდა. გადაიყარეს. კორონას თამადობით ყველაფერმა გადაიარეს, ყველაფერი დამთავრდეს. მეგონი ახალი წლის გაზაფხულზე ვარაუდობ რა რო დამთავრდება. მეც მაქმას. ეხლა რაღაც ახალი შტამია. უფრო სწრაფად ვითარდება. უფრო ადრე აქამდე ყოფილა, მაგრამ უფრო სუსტია. სუსტი? ნენა სუსტდება, ვარა. მაროდამდე იქნება ესე. მაროდამდე იბუინებს. ზენძარა არა, თუ ადამიანს რაღაცა იქნა სხვა. მაგრამ მაინც ну корона лихлара ძალიან გული მткиვა რომ ეს უმფროსი თავობა მიდის ჩვენ კარგია ან დაავადებით ახალგაზრდებს მაინც და მაინც ისეც ვერაფერს ვერ უშურებ ჩვენც მე მგონი რა ვიცი ასე მგონია კიდე გადავიტანეთ ეხლა პერიოდში ეს ანტისხეულები და ისო გავიკეთოთ ალბათ გამოჩდება იქ გავიქნებ გავიკეთოთ გია გონია რომ გადავიტანეთ, არ გამოჩნდა სწრაფ ტესტში, მაგრამ სიცხე მქონდა ერთი დღე, დია ძალიან ასკიოდა თავი. რა ვიცი რა. არა მე რო თანტიოდა. მაგდროს მოგწერეს რომ მზის დაბნელება იყო. Ну კონტაქტი მქონდა. ძალიან რა ვიცი აბა. შეიძლება გქონდა უკვე შაშანა რა, გაზაფხულზე და აღარ შეხვდა. არ ვიცი რა ერთი სიტუაცია. როგორ არის საქმე არის ანალიზი თუ არ გაიკეთე რას გაიკეთა ვაშია თუ ანალიზი არ გაიკეთე ძალიან კარგი იციია ეს ძეს უყიდულებ ხოლმე კი სხვა მეორენაირის იმაში რო არის უჯებდა რაღაც ეს წითელი როა ეს აქ ხომ ეს პარაშუტის სუნი რო ატუდება და ამასა აქ აი მაგას სუნინა. ნამდვილი ზის სუნი რა, აი გულოდეიდას განაცხო რო ამონქონდა ხომ ეს გამახსენდა. მოვი დღე და გადავიტანოთ დაბალ სტატივზე და იქით ჩავთავ. მოვედი. მოვედი თბილებო ძილს დავაყენეთ სტატივი. აი ესა ზურს მიკეთებს ეგრე მგონია სახით. ეს ისა. ჩემ განათება. ხო, ხო მიკეთებდა, აშკარად მიკეთებდა ესე ზურს. ასიურდი. ხო, აი ეს ცხვიზე ზომი დამდებდა. რაღაცნაირი ამინდი არის. თუ თოვლი არ მოყვა ამ ყველაფერს არ ვიცი, ნახოთ აბა როგორ იქნება საქმე. გარეთ მოღრუბლულია, მაგრამ სახში მზეა. საადანი მზეა, სახში ძერ არის მზეა. შენი მაისური მზესა ვითანაცებს. აბა სხვა. ჩემი გოგოს გამგზავნა. სახში კარგი ამინდი იყო. მაისური თუ მევანათებდი. ჰმ? მევანათებ თუ მაის ვეღარ გავბედე ვეღარ. ორივენი.
Holy Trinità. Itri toli unda movidis ori tri egreti amidia. Egreti amidia ori tri da. Modrubluli da udro. Ira, ira hoicit ira. Çemi guliru var ira. Saprangi çiro çoros matis rukut gaukita didi madroba mas ide ertxel. Am saçu kristvis qovetre maxsendeba matis rukut gasvatsme. Visetats qovetre saubtobt da. İma gamomigzavna suratchi saprangetchi tovdagia 2 tqis dina. Da mes mominda. Da uyakats movides mostra. Მოგიკითხავ. Ვირი, ვილო ძალიან ვიკითხარ ხო იცი და იცი როგორ ვეტყვი ხოლმე? შენახარ ნამდვილი იესოს მოწაფებითკი. ძალიან საყვარელია. აგუშინ თარალა მოწათა ხატავს იცი თუ ძალიან კარგი ხელი აქვს და აგუშინ ხატებზე რო იყო საუბარი გინდა თბილისის ვიდეოში მერე საღამოსი მომწერა და მამხნევებდა ჟანაო ნუ ინერვიულებ ხოლმე ეგეც რაღაცებზე და თავისი კუთხე გამომიგზავნა ხატებისა სურათში ისეთი ლამაზი კუთხე აქვს ძალიან მომეწონა ძალიან მიყვარხართ ჩემო თბილებო მაბედნიერებთ მე თქვენ მართლა უამრავი შეტყობინებები მივიღე დამხნევებისა გუშინ გვერდში დგომისა სიყვარულისა რომ ნუ ინერვიულებ ჟანა ნუ აყვები ესეთ ხალხს კიდე ირმამ მომწერა ძალიან ბევრი ვისაუბრეთ ირმამ აი ხა ხატები ვინც გამომიგზავნა უნდა ჩამომივიდე სამ დღეს ჩამოვა ახვად რა აი ესე იგიო რა სასაცილოაო რა სატირელი რო არ იყოსო ეგეთი ლაპარაკიო რო აი საჩუქრების გულისთვის ვითომ ისა რა ქვია რაღაცა მე რო დავიწყეს ყველაფერი არაფერი საჩუქრებიც არ მქონდა მაშინ ხოსია რა შუაშია ეს საერთოდ საჩუქრები რა შუაშია რელიგიის იმასთან და ეს რა თქმა უნდა ძალიან დაბალი აზროვნების მქონე ადამიანი თუ დაწერს ამასო საჩუქარს ძალეთ ვერავის ვერაფერს ვერ გააკეთებინებო რა თქმა უნდა ჟანო ეს სიყვარულიდან გამომდინარეო რო გიყვარს ადამიანი გიდა რომ გაახარო ხო ეგრე ეგია რა თქმა უნდა რა სისულელიაო რა საერთოდ ამაზე ლაპარაკი მართლა შური და მეტი არაფერი არ არის ეგ დაი შური კიდე შურზე გია მოდი 1 2 სიტყვა ვთქვათ დამღუპველი თვისება არის შური არ არის ეგრე ძულების რწობა არის შური ავადმყოფობა შური ფიქრობს ალბათ გია, რა ვიცი. ბიბლიურად კარგი იქნება თუ მოვიფიქრებთ რამე თუ მოგაგონდება გია. რამე შეფთხება. შურზე, იმიტომ რომ შური ადამიანს ანადგურებს. ამას არ უნდა დიდი ლაპარაკი რა, რო ანადგურებს შური ადამიანს. და არანაირი სასიცოცხლო ენერგია აღარ არჩება თვითონაც რო გააგრძელოს ცხოვრება. რა ვიცი, ძალიან რთული არის, როცა ადამიანს ვიმესი შურს. დავის ვიარე ცუდი, რა თქმა უნდა, პირველ რიგში. და მერე სხვებსაც აზიანებს ამ საქციებით, რა თქმა უნდა. ამ შემთხვევაში ჟანა უფრო შურზე კი არ მინდა თქვა 1-2 სიტყვა.
negatiur adamianებზე უფრო მინდა თქვა. იმიტომ რომ ჟურია გაწდავდა. რაც არ უნდა გააკეთოს ადამიანმა. ნეგატიური ხალხი ყოველთვის არსებობს. აი რაც არ უნდა გააკეთოს. გამოგიჯებნია ხო გია. თვით იესო ქრისტეს. თვით იესო ქრისტეს. ასეთ რაღაც ასე უმნეოდა ზოგი რომ მეძავებთან და ლოთებთან აჭამსო საჭმელსო. და ხან პირიქით ეუბნეოდნენ. და ის პატარა მოთხრობისა არ იყოს. პაპა და შვილიშვილი რო ვერით მიდიოდნენ. როგორ მიყვარს, აი ხა მოხდა. პაპა იჯდა ამ სახედარზე და შვილიშვილს მიყავდა ეს თოკით ეს ვირი. და ერთ სოფელში გააჩერეს და უთხრეს რა არისო ამ ხელაკაცი რო დაჯექიო ამ სახედარზეო და ბავში ფეხით მიდის ცოდო არ არისო. ნუ გადმოვიდა და დასვა ბავში და თვითონ მიდის. გული ეთკინა რა თქმა უნდა ხო ალბათ. გააკრიტიკეს. შევიდა მეორე სოფელში ხა გზად სადაც მიდიოდნენ სოფლები უნდა გაეიარათ და გააჩერეს და უთხრეს ამ ხელაკაცი რო ფეხით მიდიხარო კი პატარა ბიჭი ვერ ირბენდაო თვითონო. სირცხვილი არ არისო შვილო, ჩამოდიო კაცო ხელკაც ფეხით რაზე და დაკავთო. ჩამოვიდნენ ორივენი და მესამე სოფელში უკვე მოუწიეთ შესვლა და ორივენი ფეხით მიდიან და ვირი მიყავთ რა, აღარც ერთი აღარ დაჭდა. გააჩერეს და უთხრეს რომ ტრანსპორტი ყავთო კაცო და ფეხით რატო მიდიხართ, საერთოდ თავში ჯგუა გააქვთო. ადგნენ და ორივენი დასხდნენ. რო არა თქვანო რო აი ერთი რატო ზის და მეორე რატო და მეოთხე სოფელში რო გაიარეს გააჩერეს და უთხრეს რა არისო ეს პირუტყვი არ გეცოდება თუ ორივენი რო შეაჯექითო. ესე იგი ყველანაირი კომბინაცია სცადეს, მაგრამ კრიტიკა ყველგან იყო. რაც არ უნდა გააკეთო კრიტიკა მაინც ყოველთვის იქნება. სულ საუკეთესოდ რომ მოიქცეს ადამიანი ზოგს ეგ საუკეთესოც არ მოსწონს, მიხვდი? თავისი აზრი აქვს და თავის შეხედულება აქვს. რამდენი ადამიანიც არის იმდენი აზრი არსებობს. იესო ქრისტემ როდესაც ავადმყოფები განკურნა ხო კარგი რაღაც გააკეთა ხო? ზოგი ბავშვობიდან დავრდომილი განკურნა და რა უთხრეს იცი? შაბათსაო რატო განკურნეო კანონი და არღვიე? ანუ მარიამის როცხო იესოსაგია ძალიან ძვირადღირებული მისაცხებელი იუდამ და უთხრა. ხო, ღარიბებისთვის დაგვერიგებინა ხო ჯობდაო? როგორ აი არაპრაქტიკულად დახარჯაო რა? დააქციო. ერთი წლის შემოსავალი იყო ადამიანის. ძალიან ძვირი იყო. ხო, ანუ იმასაც თავისი სხვა აი შეხედულებები ჰქონდა ამ საკითხზე. ასე რომ ეს რწმენა შეეხება შენ მოღვაწეობას, სამსახურს, ჩაცმას. მიხვდი ჟანა, ყველგან ყოველთვის იქნება განსხვავებული და კრიტიკული აზრი. მაგრამ ჯანსაღი კრიტიკა რა თქმა უნდა სხვა არის. ხო. და აი ესეთი, როგორც შენ თქვი, როდესაც შურიელაპარაკებს ადამიანს, როდესაც გული აქვს დამძიმებული სხვის სიხარულის გამო. ეს რა თქმა უნდა კომენტარის სახით შეიძლება ჩვენ ოჯახისთვის არასასიამოვნო იყოს ჟანა. მაგრამ მის გულში რაც ხდება, უიმე და მის გარშემო ადამიანები რა მდგომარეობაში არიან. ხო, ღმერთმა ხო საუკეთესოდ იცის ადამიანის ფსიქოლოგია. კი. და ღმერთმა ჩააწერინა იგავების წიგნში, ბიბლიის ერთ-ერთი წიგნია, შურიანი გული ძვალთა ლპობა არის. ხო, მანეგარა ვთქვი. და ლპობა რა არის იცი? ლპობა ის მოტეხილობა კი არ არის უცებრო მოხდეს. ეს არის ნელი პროცესი. ნელ-ნელა კვდება ადამიანის შიგნიდან, მიხვდი? ნელ-ნელა აი რაღაცა რო ფუჭდება. თავიდან კი არ ატყობ როგორი წოც გაფუჭებას, ან საკვები, ან ხორცი, ან ხო? ნელ-ნელა, ნელ-ნელა თვალისთვის შეუმჩნევლად, მაგრამ ბოლოს რად გადაიქცევა ხო ყველა მიცით, ხო? აი ესე არის შურიანი გული, ღმერთი გვეუბნება. ხო, ანუ მე პირადად ჩვენ კი არაფერი არ აქვს. თვითონ ადამიანი იზიანებს თავს, თორე ვიღაცა შეიძლება სანერვიულო იმდენად ჩვენ პირად
იმას რას და რას და გუშავებს ხო ერთხელ გაგვანერვიულა, მაგრამ თვითონ თავის თავს უფრო ბევრად ცუცს უკეთებს ხო ესეთი ადამიანი. გია. კი. ერთხელ როდესაც პავლე მოციქული საბერძნეთში იყო, ბიბლიაში ასე მოხსენიებული, რომ არეოპაგის წინაში წარდგა, ანუ მოედანი იყო რა საბერძნეთში და ძალიან ბევრი ღვთაებები იყო იქ. საბერძნეთი განთქმულია ძველი საბერძნეთი მრავალი ღმერთების თაყვანისმცემლობით. ხო, ხო. ოლიმპოს მთა და რა ვიცი, ძალიან ბევრი ღმერთები ყავდათ. ჰევსი, ჰერმესი და რა ვიცი. და როდესაც ამებს ათვალიერებდა პავლე მოციქული, დაუნდოდა ქრისტე გაეცნო, ესე კი არ უთხრა, რომ თქვენ რო ამ ქვის ღმერთებს ასცილებთ თაყვანსა, ესენი გიშველია? ასე კი არ უთხრა შანა. როგორც გუშინ მოგწერეს კომენტარში, რომ კარდონის სურათებს რო ეხუთებიო, გინდათ თუ ეს არასწორად მიგაჩნია, პავლე მოციქულმა იცი რა თქვა, რა უთხრა? ხალხო, ვხედავ როგორი ღვთის მოშიშები ხართო. და მე დავინახეო ერთ-ერთი ძეგლიო თქვენი ღვთაებისაო, რომელსაც ეწერაო უცნობ ღმერთს. ანუ ბერძნები ფიქრობდნენ, შეიძლება კიდე რამე ღმერთი არსებობს და ჩვენ არ ვიცნობთო და ხო, აი ნამდვილად სცემდნენ და იქ მიქონდათ საჭმელი, რა ყველაფერი, რაც ეს ისაა. ხო. და პავლე მოციქულმა რა თქვა, იცი? მე უნდა გაგაცნოთ ის ღმერთი, რომელსაც ეთაყვანებით და არიცნობთო. გაიგე? აი ნამდვილი ქრისტიანული მიდგომა. შეურაცხყოფით კი არ გააკეთა პავლე მოციქულმა. არამედ მე უნდა გაგაცნოთ ის ღმერთი, რომელსაც ეთაყვანებით და არიცნობთო. აი ჭეშმარიტი ქრისტიანული მიდგომა. შეურაცხყოფა არ იყო აქ. აქ იყო დიდი სიყვარული. მიუხედავთ იმისა, რომ პავლე მოციქულს მიაჩნდა, რომ ის შემოჟანა და ძვირფასებო შური იქნება თუ უარყოფითი განწყობა სხვა ადამიანების მიმართ. როგორც არ უნდა დავიკვეხნოთ, რომ ვართ ღვთისმოშიშები, როგორც არ უნდა დავიკვეხნოთ, რომ ვართ მორწმუნეები. ო, იმართლა, ხელებ დაიბანე წად. იესო ჟანა გახსოვს ასეთ სიტყვებს ამბობს, რომ როგორ გეყარებათ. მოდი, ხო, აი სპირი მოწმუნე ძალიან აქეთ ძგია. სუფოკოლადიანია პირი, ხელები. ასეთ სიტყვებს ამბობს იესო, რომ თუ არ გიყვარს ადამიანი, რომელსაც ხედავ, ხო, როგორ გეყარება ღმერთი, რომელსაც არ ხედავ? ხო, ეგრეა. ასე რომ ეს კანონი, გიყვარდეს ღმერთი და გიყვარდეს მოყვასი, ორივე ყველაზე დიდი კანონია ქრისტე მაუხსნა. ხო. და თუ ერთ-ერთ კანონს არ ასრულებ, მეორეს რაღაფასია. კი. ხო, წმენა ფაქტიურად ეგ არის რა. უხილავი სინამდვილის, ანუ დაჯერება, ხო? დაჯერება უხილავია, რა თქმა უნდა. ღმერთი სინამდვილია და როგჯერავს ეს ყველაფერი უხილავად. ეს არის წმენა და თუ მაგალითად შენი ის არ გიყვარს, ვისაც ხედავ, როგორ გეყარებაო ღმერთიო? ფაქტიურად წმენაში არც ახა ხო გია. თუ ადამიანები არ გიყვარს. მცდარ გზაზე ხარ ფაქტიურად. ხო რა, ბოღმით და შურით იბერები მცდარ გზაზე ხარ ხო, რა თქმა უნდა. იმიტომ ესეთ ადამიანმა ვის შურიანი არც უნდა თქვას მოწმუნება, აზრი არ აქვს. თუ ადამიანებს ერთმანეთს არ გაგვეხარდება ერთმანეთს, ანუ ყოველთვის ესე ვიყავი, სხვა რო რაღაცას იძენ და თითქოს მე ვიძენ, სხვა რო რაღაცას ეკეთებ და თითქოს და ჩემი თბილი გოგოები რამდენი მწერენ ხოლმე. ძალიან ბევრი რა, უფრო სწორად ყველანი რა ვიცი რა, თითქმის 90% ჩემო თბილებო ვიცით რო გიხარიათ ჩემი კარგი. ძალიან კარგი არხი მაქვს. უი, არ დამავიწყდეს. გუში ნატალი, ბანერი რო გამიკეთა, ის გოგო არის, საყვარელზე საყვარელი. ხშირად არაკ წერო ჟანაო, ვიცი რო არაკ ცალიაო და იმბლეს მე თვითონ გამახსენ და მეთქი შეიძლება აღარც მიყურებს ეს გოგო, იმიტომ რომ სტუდენტია და შეიძლება არასწალია ან რაღაცა და მეთქი უნდა მივწერო, მეთქი რა გამახსენდა, იმიტომ რომ ეხა რა დამავიწყებ, ძალიან დიდი სიყვარული შემიქმნა ბანერი იმისი YouTube-ის. ან
თავარზე რო შეხვართ, შევცვალეთ ეს ბანერი, საახალწლოები გამიკეთა ახლა 5 თუ 6 წალი გამომიგზავნა. აქ სიყვარულის ადგილია ადრე ეს გვეწერა ინგლისურად და ახლა ქართულად დაუწერებია. უსაყვარლესი გოგოა, დიდი მადლობა ნატალი და მეუთხარი რომ მეთქი ვიფიქრე მეთქი რომ რადგან აღარ შემომეხმიანე, ალბათ აღარასწალია რა სამოფუჟანო ერთ ვიდეოსა ერთი ვიდეო არ გამიჩდენია, ყოველდღე გიყურებო. მიყვარხარ კოცნი და უღრმესი მადლობა ამ საჩუქრისთვის შემოთქილო. მერე მთავარით შევცვალე ფოტო, დავაყენე სხვა გუშინდელი სხვა ხალი ფოტო დავაყენე ეს საახალწლო ბანერი და არხი განვაახლეთ გავალამაზეთ. ვიფიქრეო ნაძვისხეს რომ მართავსო ჟანო. მერეო ამისაც გავგზავნიო რომ ჩვენი ისიც არხიცო გავალამაზ. როგორ აზრუნა ჩემზე და ჩემ არხზე და როგორ გიყვართ თქვენს? ერთი ოჯახი ვართ მართლა ჩემო თბილეო. ძალიან მიხარია რომ თავს გრძნობთ კარგად ჩემ არხზე. ბერმა თქვა ესეთი ხალხიო საერთოდ წავიდესო ამ არხიდანო და მართალიც არის. ბერმა კომენტარებში დაწერა მიბძანდითო და მიბძანდით მართლა ვისაც არგი ხარიათ ადამიანების კარგი მიბძანდით. ძალიან ბევრი არხებია მათე მეძახს. ძირფასებო კოცნით გეფერები ჩემოვალ მათ ერთი წუთი და ეხლა მინდა რომ დაგემშვიდოთ ბავშვსაც არ შეუძლია რაღაცნაირად და ჩავეხუტო მოვიფერო ჩემ ბიჭს. ნიკა გამოკეთდა, მაგრამ ახლა 1-2 დღე ალბათ ამას მოუნდება მოფერება დედას ითბო და ისა მიხედვა და ეს პატარაა უფრო ახლა და მაგიტო თან კიდე ხვალ ზეგ მათეს დაბადების დღე მოდის ტოტინა უყიდოთ რაღაცები მოვართოთ მოულთოთ მაშინ ისაგია შევარბავ მიხედო. ხო კარგი, იმის დამატება მინდოდა ძირფასებო რომ ამ არხზე ჟანას არხზე კითხვა არ ვასითების ადგილი არ არისო, მაგრამ ეს რა თქმა უნდა ნატკენი გული ამბობს ამ სიტყვებს. თორე ადამიანები მეტნაკლებად ყველა საკვაკა კარგიც და ცუდიც და რას ამბობს ჟანა ეცი? ფიქრობ ამ არხზე ასითების ადგილი არ არისო. მოდი ასე კი არა ვთქვათ, ყველა ადგილია და ყველას გაუთვეს გული. ამ არხზე ასე ვთქვათ, ეს უფრო კარგი იქნება, იმიტომ რომ ის ადამიანი შეიძლება რაღაც თავისი რწმენით ანთებულია და რაღაც განწყობა შეექმნა ისეთი რომ ესეთი რაღაც თქვა თავისი გადასახედიდან, მიხდი ჟან? არა, როგორ არა, მაგრამ ესე არ დაწერდა რომ ის რა ქვია, საჩქრები მოგდის და მაგიტო ესე არ დაწერდა მაშინ. ცოტა სხვანაირად დაწერდა თუ მაგათა თავისი წმენით გაუთბა, იმიტომ რომ არ არსებობს რელიგია, ცოტაც ასწავლიდეს ხოგია, გინახია გარდა ეს ტერორისტები და ისინი რო არიან. გინახია რომელიმე რელიგია. ნუ ეს კონკრეტული ადამიანის ის არის რა. პრობლემები. ხო, რა ვიცი, მერტმაკნას მეგუშინაც თქვი, ცოტა რავის არ უსურვებ, რა თქმა უნდა, მაგრამ თუ თქვენზე ცუდად მოხმედებს ჩემი ძირფასე, რა სანაკადგით? ნუ უყურეთ. მიყვარხართ მაინც კოცნით ყოველას თქვენი ადგილი გაქვთ. რა ვიცი, მე რჩევებსაც ვიღებ, ხო იცით, ყველაფერი არ მიჭის, ჯანსაღ კრიტიკას ვიღებ. მიყვარხართ კოცნით გეფერებით და გემშვიდობებით ძროებით ჩემო თბილებო. ეს გემშვიდობებით და კიდევ ერთ ვიტყვი რომ სადაც ჩვენი უფლებები იქ მთავრდება, სადაც სხვისი უფლებები იწყება. ეს რწმენასაც შეეხება ძვირფასებო და არ აქვს უფლება სხვის ცხოვრებაში, სხვის რწმენაში, სხვის ნდობაში ჩავერიოთ. ეს არის პირადი არჩევანი, ღმერთსა ზუსტად მოსწონს პირადი ურთიერთობა ნებისმიერ ადამიანთან. შეიძლება ჩვენი ურთიერთობა ყველანი დაჯილდოვებული იყოს. ჩვენზე მოსწონდეს და შეიძლება სხვა საწმუნოებაშიც ვიღაც ადამიანი მაინც უყვარდეს, იმიტომ რომ ყველა თავის შვილები ვართ. მაინც კი არა, ყველა უყვარს, რა თქმა უნდა, და ღმერთი ყველას ელოდება სწორგზაზე და სიმართლეზე დადგეს. გვეხმარება, რომ უფრო მალე განვითარდეთ, თორე ყოველა რელიგიაში მაინც ასწავლია, რომ სიყვარულია კარგი, ერთგულება კარგი, მოთმინება, თავშეკავება. თითქმის ყველა ქრისტიანულ კონფესიაში. აქ არის განსხვავებები თაყვანის თემაში, რიტუალებში,
შენობებში, ჩაცმულობაში. არა, მადლია ქარი, გია და იცი რა. ხო და განვითარებაში უფრო ღმერთსო დაუახლოვდეთ შინაგანად. ქრისტე შეიძინო, ეს გზა არის საუკეთესო. ხო, ბევრჯერ მითქვია. ისინი რაღაც ეტაპამდე იზრდებიან და მე უსასრულო განვითარების შესაძლებლობას გაძლევს ეს რელიგია. ჯერჯერობით ამაზე უკეთესი ვერაფერი ვერ ავნახებ, კითხულობ, ვეცნობი, ეს არის რელიგია, რომელიც გაძლევს უსასრულოდ ჩახვიდეს შენ თავში. სულიერი სამყარო არის ძალიან ღრმა ადამიანისა, ძირითადად ეს არის რა. ეს არის დანიშნულება. ეს არის რელიგიების დანიშნულება. შენი თავი, თავი, ძირითადად ჩვენი მტერი არის საკუთარი თავი და ეს არ არის უცხო არავისთვის, ბიბლიაშიც წერია ეს. ჩვენი თავის რო გამოვიკვლიოთ, ანუ მართლმადიდებლობას ძალიან ღრმად ჩაფიხარ გია. მე ეს ვიგრძენი. მე ეს ვიგრძენი, პირველად ვიგრძენი და სუტიროთი. თავიდან რო დაველაპარაკეთ, მოხდეს. ეს რო ვიგრძენი, სუტიროდი არ გახსოვს გია, რამდენიმე დღე ვტიროდი. მე უბრალოდ ეხლა რაცა ვთქვი, ხდელი როა გურამოთხო ზორია, მან ასეთი რაღაცა თქვა, რომ ყველა რელიგია რა არისო. მეორეთ მოსულას როგორ დაუკავშირა? ქრისტე უნდა ჩვენში მოვიდეს, ჩვენ აზროვნებაში. მიხვდი? და ყველა რელიგია გარკვეულწილად ხელს უწყობს. ხო, მაგრამ განათლება სადღაც ჩერდები. მაგრამ ისინი ჩერდება, ხო? ზეზე. და თვითონაც იმითო თქვა, რომ მართლმადიდებლობაო, ემწუთში არის ყველაზე საუკეთესო გზაო და თუ ამაზე უკეთესი გამოჩდება, რა თქმა უნდა, თუ აი ეს არის გაგებითა თქვა რა, რა თქმა უნდა, თუ უფრო უკეთესი გამოჩდება, მაგრამ ემწუთში ეს არის ყველაზე საუკეთესო. რა ჩანს უკეთესი, მე ვერაფერს ვერ ახედავ, ვიცი გაცნობილი ვარ თითქმის ყველა რელიგიას და ძალიან ბევრი რელიგიაა, რა თქმა უნდა, ახლა ყველას არა, მაგრამ იცი რა არის მართმადიდებლობაში ხალხი უყურებს ძირითად რელიგიები მინუსებს, მინუსებს ძირითადად. ზოგიერთი ღდელი რო არ მოსწონთ როგორი ქცევა, მიხვდი? მრევლის. ხო, ზოგიერთი მრევლი როგორი ქცევა. ა ესა გონიათ მართმადიდებლობა, მიხვდი? ზოგიერთი საქცია. და რა მათ ყველა კარგად ქცევა? ხო, რა თქმა უნდა. რა ჩიტოში სწავლება, აზროვნება და ის სულიერი ხედვა არის. ერთი სიტყვით მე რო დაველაპარაკე, მოხდეს. უთხარი რომ საერთოდ არაფერი არ მოცოდნია, მეგონა რომ რამე ვიცოდი მეთქი. იმიტომ რომ პირველად ჩამახედა ჩემ თავში. პირველად ჩამახედა ჩემ თავში. 16 წლისა ვიყავი, ანუ შარშან. 16 წლისა, ისე გავხდი. პირველად ჩავიხედე ჩემ თავში. რა თქმა უნდა, ესე ღრმად. და სუტიროდი ერთი კვირა. რა ვიცი, მე მომწონს ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, რელიგიის თავისუფლება გია. რა თქმა უნდა, მე ვთქვი, ყველა საგვაქარსებობის უფლება. მაგრამ ერთმანეთი არ უნდა დავჭამოთ ფურით და შუღლით, არ უნდა გავუგზავნოთ სიტყვები და არ უნდა შევამკოთ. კარნეგისა არის, ცუდი ადამიანი არ არსებობსო. არ არსებობს უბრალოდ გაუგებრობები და ამის გულისთვის არ აღისო, რომ ვინმეს ხასიათი გაუფუჭოთ. ზუსტად ესეთი აზრი იყო და რა ვიცი რა. წმინდა წერილში ჟანა არის ასეთი სიტყვები ჩაწერილი, რომ არისო გზა, რომელიც კაცს მართალი გონიაო, მაგრამ მისი ბოლო არისო დაღუპვაო. და იეჰოვას მოწმეებს რატომღაც გონიათ რომ მათ არ ეხებათ ეს მოხდი, მიხვდი? არა, ეგენი მართლები არიან ყოველთვის ყველა. ანუ ეს იცი რაზე არის საუბარი? რამდენად დიდი სიფრთხილე გჭირდება როგორ მივდივართ ღმერთთან ურთიერთობაში, რწმენაში. გინდაც მართლმადიდებლობაში ზოგისთვის შეიძლება დაუღუპელი იყოს ეს გზა. რატო იცი? მართლმადიდებლობაში იყოს და ვერ გაიგოს რწმენის არსი. და ეგონოს რომ მართალ გზაზე დადის, მაგრამ დაუღუპა იყოს მისი ბოლო. რა გაგებით ვიძახი, ხომ მეხვდი? ჰა. ანუ ეგონოს რომ ქრისტიანია და არაქრისტიანულად რო ცხოვრობს, ეს უკვე დაღუპვის გზა არის. ეგონოს მართალი ეს გზა. და მითუმეტეს ყველა ადამიანს სჭირდება ესეთი დაფიქრება. ვეღარ გემშვიდობები და ძალიან ის იქნება, რა ქვია, არასწორი, რომ ეგრევე დაასკვნა, რომ უჰ
უკვე ბილეთი გაქვს აღებული და სხვებს აკრიტიკებდი. და არ ამობენ ეგრე ჩვენ უნდა გადავრჩეთ და ყველანი დაიხოცებიანო. პირდაპირა ლიდერი გამოვიდა ასანთია ანთო და ესე გაქრებიანო შეუბერა და თან ჩაიცინა. აი ესე ყველანიო ჩვენ გადავრჩებითო და ესე არ არის რა და მე კიდე უდელთა რომ მივედი. იცი რა მითხრა? გუდლის გადარჩენა 1%-იც არ არის. გავგიშდი, გავოცდი ამ მათ თავმდაბლობაზე, მათ ადამიანობაზე, მათ ღვთის სადმირ წმენაზე, არ ვიცი რა, არ ვიცი. რა ვირა, რა გითხრათ რა, შეიძლება ვეღარ ვლაპარაკო. ორი სხვადასხვა სამყარო. ორი სხვადასხვა სამყარო არის. და მე რეცით რა გამახსენდა? ერთი რო იმას ეტყავდა, მუშტებს ეტყავდა და თანაც ის იყო, რა ქვია. მეზვერესი და იმის. მეზვერესი და ისა, რომ ღმერთო, როგორ ისავარო, რა ქვია. არავარო გადარჩენის ღირსიო. მაგასაც არ იძახდა. აბა. აი, ჩუმათი იყო და კერჩი მოხსნა. აა, მას არიეკებდა, ხო? მაპატიე მეცოდვის. ხო, მაპატიე მეცოდვის. არა, ეს არაფერს არ ამბობდა და ფარისეველი კიდე გამართული იდგა და მადლობა ღმერთო რომ ესეთი კარგი ვარო, ესეთი არა ვარ, იმისკენ ხელი გაიშვირა. ყველა კანონს ვასრულებო, ანუ რომ გადავიტანოთ ჭალებში, კრებებზე დავდივარო თეოკრატიულ ღონისძიებებში და ეს საცოდავებივით არ ვიქცევიო, წარმართებს რო ეძახიან, ხო? და ვერ აგძნობე რომ ფარისეველებივით იქცევიან უკვე. და აქ კიდე როგორ ამბობს ხალხი? ეკლესიაშიც ვინ დადის? რა ვიცი აბა გადარჩები? რა ვიცი აბა გადარჩები? ყველა და უდერმა მითხრა 1%-იც არ არის ჩვენი გადარჩენის. ღმერთო, გვაპატიე ცოდებიო და ხან შესაწირავები მიაქვს, ხან ზოგი რას დაკლავს, ხან შეიძლება ქრისტიანულად უკვე საპატრიარქომაც გააფრთხილა, რომ ეს შესაწირავები არ არის უკვე ისა სავალდებულო რა. მაგრამ ხალხი მაინც აი ოღონდაც რაღაცნაირად სუფთა კონდეთ სინდისი ღვთის წინაშე ყველაფერს აკეთებენ, ხო? და აქ როგორი ხო? რომ ყველაფერს ვასრულებთ. შარვალ კოსტუმი გვაცვია, გარსტუპი გვიკეთია, ბიბლიები ხელით დაგვაქვს. თან სასაცილო იცი რა არის? ჩვენ გადავრჩებით, თქვენ დაიწყეთ. რასელი ვინც ჩამოაყალიბა ეს ორგანიზაცია? იყო ადვენტისტი. და იქიდან იმიტომ წამოვიდა, რომ ესე ამბობენ, რომ მარტო ჩვენ უნდა გადავრჩეთო და მეო რელიგია უნდა ჩამოვაყალიბო ისეთიო, რომ ესაო აღარ არსებობდეს ჩვენ როლი რელიგიაში, ანუ ეს არ მოეწონა, რომ რატო ამბობენ, რომ მარტო ჩვენ უნდა გადავრჩეთო და ზუსტად ესე ინტეგრი ამბობენ რა. საწინააღმდეგოც. აი ეს ხო გითხარით, გაკრას პიჭკა ასანთის ღელი და თან ირონიულად გაიცინა. ჩვენიო, ჩვენ ისე ვინც ცუც ამბობსო, აი ესე გაქარებია. აჭაიცინა. და მატლები შეჭამენ. თავი ვინც არის, თავი, ბელატი ვინც არის, ამერიკაში. მატლები შეჭამენო, ყველასაო და დამერწმუნებით სასიამოვნო არ არისო, რომ უყურო როგორ აქ ჯამსო მატლები. ხო, ესა. ამასა ეხლა ქრისტეს ძმა და ქრისტეს თვალსაზრისით როგორ იყვის ადამიანი, ვისაც ღმერთი უყვარს, ვისაც ადამიანი უყვარს, ხო? აბა თუ ამბობს რომ ჩვენი მტრებიო და ქრისტე ამბობს რომ გიყვარდეთ თქვენი მტრებიო, ეს იყო სიყვარული? თანა ისა დამალული კი არ არის, თბილებო, მათ საიტზე შედით და დევს ეს ისა, რა ქვია, ვიდეო გამოქვეყნებულია, ჩაულებრივად საჯაროა, ის კი არ არის რომ რაღაცა თავან ხალხს უთხრეს მარტო და რაღაცა, არა. საჯარო ვიდეო არის, შეხოლ უყურებ, ნახავ ჩაულებრივად როგორ ამბობს რომ ყოველას ყოლა მატლები დაეხובה ყოველას თუნ მატოც თუნა გადარჩი. ვაიმე, ფისო მოვიდა, მოიყვანი აბა, მოიყვანი. საყვარელია ნახეთ. გაიზარდა და ამას უყურეთ რა მოაბა. აი ეს აი ეს რაღაცებს ეთამაშება და ეს ახმას აგიდებს, თანა მათე როგორ უყვარს ნეტა ეცოდეთ. დილითაც ესე თამაშობენ, დილიდან საღამომდე, აი ნახე როგორ მოუპიარე ვეღაცვაცლი. მომიკო ეგეც არ თქოჩი. ბიჭო, ცოტა უმალავი. აა, აი მის კი. არასწორად იმაშები, მეტა დაბლიდან აქ დიდი მომა. ეჟე ეჟე ძიო ყოლები არი და ვიძნა, ხე როგორი ჭიჭე. ხოიჩი თუ მე გადავარჩი, ეს ფასადი ბოდა მეტმა იცის. მეტა. მოიცა, მოიცა. მეც არა, არა. ის გარეშე.
Мечам, мойся, мими. А да гад, ты ща. Мими, дайте. Мойте, мойте, мойте. Дайте, дайте, ты гад, иди дайте. Качу, давай. Мне урит, агар, да, ты кесте, я гад, ся. Ես ու մի գդավարտիները գոր մի խաս մաթեսաց մագրա ու խաս գիժի դեպա ամազը դա ձան խասիթյանի պիսու արի արույթի արմինախի է եսետի ադվեցամ կավդա եսետի ձևքի դա եսի ոյս շեգած ուխեպս մարդ ոգեպերեպա գեսի ալուլեպա Միվի դա խոլոտա գասինջա, այմ մի գեգոշինա գասինջա, դա ես է շուրեպոտա, արմու է ծոնա։ Միմի գունա։ Միմի լես է խարելի, երի մոյի խադավանա գողարգսարա։ Հոգորի ծխորը բարի, լեկ էպ զեցնո գադավի խոները վիտեղ։ Համաս Նյոգիտ, ուգույից խիտեպա, ուգույից խիտեպա չիմի, գոգորի դու բիչի, արդվիչի, արդվիչի, արա, շավիտատեմի ռովակ, շավիտատեմի ձան մագարի եք, մոյիտ ամինց ախրու կամերա, որի է շավիտատիմ ակ, որի եք է արոտա բլոց, Մատեսիս արի, մեգոբարի ես էիգի, ռասավարուկ էթեպս, ռոգորաղարի մաշեպա, էթա մաշեպա, դա ուղ ասխանածին է, սա ես է, չայիսուա, սրավիցին է, դագեմ շուտա բեպիտ, զույր պասեպո, մատե, կոցրան գաղգզամի, կարգատ,